ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ირმა რატიანი, ავტორი შრომებისა ტექსტი და ქრონოტიპი, ლიტერატურის ცოდნეობის შესავალი, ფაბულა, სიუჟეტი, ჟანრის ისტორია, ლიტერატურის თეორია, მეოცე საუკუნის ძირითადი მეთოდოლოგიური კონცეფციები და მიმდინარეობები. ირმა რატიანის სტუდენტთა აუდიტორია. გამარჯობათ. დამძარდით. დიდი მადლობა ლექციაზე მობრძანებისთვის. ჩვენი დღევანდელი ლექციის თემა გახლავთ ასეთი: ქართული ლიტერატურა და მსოფლიო ლიტერატურული პროცესი. მიმოვიხილავთ პერიოდს შუა საუკუნეებიდან ვიდრე საბჭოთა ეპოქის დასასრულამდე. უკვე სათაურიდან ალბათ თქვენთვის ცხადია, რომ დღევანდელი ლექცია წარმოადგენს ქართული ლიტერატურის განხილვის მცდელობას შედარებით ფართო კონტექსტში და ამ ფართო კონტექსტში მე ვგულისხმობ მსოფლიო ლიტერატურულ პროცესს, იმ აუცილებელ თლიანობას, რომლის ნაწილსაც რასაკვირველია წარმოადგენს ქართული ლიტერატურა. მე შევეცდები ლექციის განმავლობაში წარმოვაჩინო ურთიერთდამოკიდებულების სპეციფიკა ქართულ ლიტერატურის ნაციონალურ მოდელსა და მსოფლიო ლიტერატურის მოდელს შორის და ერთად ნახოთ, თუ როგორია ეს ურთიერთობა, რა მიმართულებით იყო ის წარმართული, რა მიმართულებით წარიმართა სხვადასხვა ეპოქებში და რამდენად დამაჯერებელი არის ეს ყველაფერი. დავიწყოთ თეორიული პრეამბულით. 1827 წელს იოჰან ვოლფგანგ გოეთემ ეკერმანთან მიწერილ წერილში პირველად იხმარა ტერმინი მსოფლიო ლიტერატურა. და ეს ტერმინი მან გაიგივა სამყაროს შემეცნების უნივერსალურ მოდელთან. პირველ ინტერპრეტაციას ამ ტერმინისა ჩვენ ხვდებით ცნობილი ამერიკელი კრიტიკოსების, ოსტინ ვორენისა და რენე ველეკის ასეცავე ცნობილ წიგში ლიტერატურის თეორია, რომელიც დაიბეჭდა 1948 წელს. ამერიკელი კრიტიკოსები მსჯელობენ რა გოეთესეული ტერმინის გარშემო, ისინი გვთავაზობენ ამ ტერმინის სამ განსხვავებულ განმარტებას. განმარტება პირველი: რა არის მსოფლიო ლიტერატურა? მსოფლიო ლიტერატურა არის ყველაფერი, რაც კი შეუქმნია მსოფლიო კულტურას დასაბამიდან დღემდე. ეს არის განმარტება ნომერი 1. მეორე განმარტება: მსოფლიო ლიტერატურა შეადგენს მხოლოდ ეგრეთ წოდებული დიადი წიგნები, რომლებსაც შესწევთ უნარი გადავახონ სხვადასხვა ქვეყნების საზღვრები და გავლენა მოახდინონ ამ ქვეყნების ნაციონალურ ლიტერატურებზე. და განმარტება მესამე: მსოფლიო ლიტერატურა ეს არის ლიტერატურა თავისთავად როგორც ხელოვნება. თქვენთვის ალბათ ცხადია, რომ ამ სამი განმარტებიდან გოეთესეულ განმარტებას ყველაზე მეტად უახლოვდება მესამე. პირველი ორი წარმოადგენს უფრო განსხვავებულ ინტერპრეტაციას. საქმე ის გახლავთ, რომ ამერიკელი კრიტიკოსების მიერ აღდგენილმა, ასე ვთქვათ, და გახსენებულმა ამ პრობლემამ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია გასული საუკუნის 50-იანი წლების კრიტიკაში. თავი რომ არ შეგაწყინოთ დეტალებით, თუ როგორ და რანაირად წარიმართა ეს დებატები, გეტყვით, რომ კრიტიკოსები ორ განსხვავებულ ბანაკად გაიყვნენ. კრიტიკოსთა ერთ ნაწილს მიაჩნდა, რომ აუცილებელია მსოფლიო ლიტერატურის გოეთესეული გაგების აღდგენა, ვინაიდან ასეთი გზით ჩვენ დავიცავთ ნაციონალურ ლიტერატურებს ენის დილემისაგან. რას ნიშნავს ენობრივი დილემა? მოგეხსენებათ, რომ პატარა ქვეყნები უმეტეს შემთხვევაში ვერ ახერხებენ თავიანთი ლიტერატურების თარგმნას. ამის გამო მათ ემუქრებათ რა? წაუკითხაობა, ხო, რაც არის სერიოზული პრობლემა. მაგრამ კრიტიკოსთა მეორე ნაწილი პრინციპულად არ ეთანხმებოდა ამ პოზიციას და თვლიდა, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება
ლიტერატურის ნაციონალურობის განცდაზე უარის თქმა. ვინაიდან ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვდგებით სხვა საშიშროებების წინაშე. ისევ შემოგთავაზებთ ციტატას, რომელიც ეკუთვნის ამჯერად ცნობილ ლიტერატურაცოდნეს პასკალე კაზანოვას. აი რას წერს ის: ყოველი მწერალი ჯერ იდენტიფიცირდება საკუთარ ნაციონალურ ლიტერატურულ სივრცეში, ხოლო შემდგომ უკვე მსოფლიო ლიტერატურულ სივრცეში. მე სავსებით ვეთანხმები ამ მოსაზრებას და მიმაჩნია, რომ ნაციონალური ლიტერატურის იდეა ნამდვილად დომინანტურია იმ წყვილში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. რა წყვილი? ნაციონალური ლიტერატურა და მსოფლიო ლიტერატურა. ნაციონალური ლიტერატურის იდეა ნამდვილად დომინანტურია ამ სტრუქტურაში, ვინაიდან ყოველი მწერალი უერთდება საერთაშორისო ლიტერატურულ პროცესს სრულიად კონკრეტული კულტურული მეხსიერებით. და ამავე კულტურული მეხსიერების ფარგლებში აღიქვამს საერთაშორისო ლიტერატურულ პროცესებს. და თუკი ჩვენ საუბრობთ ინდივიდუალურ კულტურულ მეხსიერებაზე, ჩვენ რასაკვირველია გულისხმობთ ლიტერატურის ნაციონალურობის განცდას, რაზეც ჯერ კიდევ საუკუნეებით ადრე საუბრობდა ჰერდერი. მაშასადამე, თუ ჩვენ ამ პოზიციას გავიზიარებთ, თუ თქვენ გაიზიარებთ ამ პოზიციას, რომელსაც მე გთავაზობთ, ასეთ შემთხვევაში სოფლიო ლიტერატურა ჩვენ უნდა ესცნება, უნდა გავიაზროთ როგორც ურთიერთ ზემოქმედების და ჩარევების სისტემა, ხო? რომელიც ახდენს გავლენას ნაციონალურ ლიტერატურაზე, მაგრამ და ეს არის ახლა ძალიან საინტერესო, მისი აღქმა შეუძლებელია ნაციონალური ლიტერატურების გავლის გარეშე, ხო? და მეორე, ცნება ნაციონალური ლიტერატურა მასშტაბამდე უნდა გავიაზროთ როგორც კონკრეტული კულტურული მეხსიერების მქონე მოდელი, რომელიც თავისი ინდივიდუალურობით, თავისი სპეციფიკით, თავისი საკუთარი კულტურული მეხსიერებით ამდიდრებს მსოფლიო ლიტერატურულ პროცესს. ქართული ლიტერატურისათვის მოგიხსენებათ მისი გეოპოლიტიკური, გეოგრაფიული და ისტორიული სინამდვილიდან გამომდინარე, უცხო არ არის გახსნილობა საერთაშორისო ლიტერატურული პროცესის მიმართ. მაგრამ არ უნდა აუცილებლად აღინიშნოს ის გარემოება, რომ მსოფლიო ლიტერატურული პროცესი, საერთაშორისო ლიტერატურული პროცესი ქართულ ლიტერატურულ სივრცეში უპირატესად იყო გაიგივებული დასავლურ მოდელთან. რასაკვირველია, გარკვეული პერიოდების განმავლობაში ქართული ლიტერატურა კეთილგანწყობას იჩენდა აღმოსავლური ლიტერატურული კანონის მიმართ. ძალიან ხშირად ის თითქმის თანაბრად იყო განპირობებული როგორც დასავლური, ისე აღმოსავლური ლიტერატურული კანონით, მაგრამ თუ კი ჩვენ უპირატესობის პრინციპით მიუდგებით, რასაკვირველია, უპირატესობა აქ უნდა მიენიჭოს სწორედ დასავლურ მოდელს. და რატომ? ქართული ლიტერატურის ჩამოყალიბება და ფორმირება, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, უკავშირდება სწორედ დასავლურ ქრისტიანულ სამყაროს. თქვენის ნებართვით, ქართული ლიტერატურისა და საერთაშორისო ლიტერატურული პროცესის ურთიერთმიმართებაზე საუბარს სწორედ ადრეული შუა საუკუნეების პერიოდიდან დავიწყებთ. ქრისტიანური კულტურის კონტექსში ყალიბდება ქართული ლიტერატურა. ამავე კულტურის კონტექსში ის იქცევა საერთაშორისო და კერძოდ ევროპული ლიტერატურული პროცესის ძალიან მნიშვნელოვან ნაწილად. და რა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ადრეულ შუა საუკუნეებში, ადრეული შუა საუკუნეების ქართულ სასულიერო მწერლობაში წარმოდგენილი არის სასულიერო მწერლობის პრაქტიკულად ყველა დარგი, არა? იქნება ეს ბიბლიოლოგია, ეგზეგეტიკა, ჰომილეტიკა, ნებისმიერი ჰიმნოგრაფია, ჰაგიოგრაფია, ხო? ანუ სრულად არის პრაქტიკულად წარმოდგენილი, რაც რასაკვირველია, არის ძალიან დიდი უპირატესობა ქართული ლიტერატურისა იმ ეპოქის ლიტერატურულ სივრცეში. მე-11 საუკუნეები ეს არის ევროპული ლიტერატურის სეკულარიზაციის პროცესი, არა? სეკულარიზაციის ეტაპზე ევროპულ ლიტერატურაში აღინიშნება თითქმის რევოლუციური ძრა, ხო? არის, ხდება გამომიჯნა ლათინური ენისაგან, რომელიც მანამდე წარმოადგენს საერთო ბაზის ევროპული ლიტერატურული სივრცისათვის და ყველა ლიტერატურა იწყებს განვითარებას საკუთარ ენობრივ
სიბრტყეზე, არა? ეს რასაკვირველია პრინციპულად ცვლის დამოკიდებულებას ლიტერატურული პროცესი, ლიტერატურული შემოქმედებითი პროცესისადმი და ცვლის არამარტო წერლების მიზნებს და კონცეპტუალურ ინტენციებს, არამედ ცვლის ჟანრებსაც ლიტერატურულს, ვინაიდან ამის გამოხატვა უკვე უნდა მოხდეს სრულიად ახალ სალიტერატურო ჟანრებში. და თქვენ იცით, ამ პერიოდში ევროპაში ყალიბდება ძალიან საინტერესო ბევრი ლიტერატურული ჟანრი. ეს არის რაინდული ეპოსი, ეს არის სონეტი, ეს არის ნოველა, ადრეული რენესანსის ეტაპზე აქტიურდება რომანი და სხვა. ქართული ლიტერატურა ამ ეპოქაში არის სრულიად ორგანული ნაწილი დასავლური ლიტერატურული სივრცის. რასაკვირველია, ჩვენ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის გარემოება, რომ ვეფხისტყაოსანი არის საკმაოდ კეთილგანწყობილი აღმოსავლური კანონის მიმართაც. და ეს რასაკვირველი არის საგრძნობი ამ ტექსტში, მაგრამ გნებავთ განიხილეთ ეს როგორც ერთი ჩემი პოზიცია, გნებავთ განიხილეთ, რომ მე ვეთანხმები იმ პოზიციას, რომელსაც ახლა ვიტყვი, მაგრამ აი ეს აღმოსავლური გამოვლინებანი ვეფხისტყაოსანში უფრო გარეგანი მოვლენა არის, ვიდრე შინაგანი. შინაგანად, ანუ კონცეპტუალურად, ჟანრულად, სტრუქტურულად, ტექსტი სრულად ენათესავება ევროპულ ევროპული რაინდული ეპოსის ტენდენციებს და არამარტო ენათესავება მომავალი თანამშრომლობის ყველა საჭირო პირობით და ისტორიული ავბედითობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს მომავალი თანამშრომლობა სრულიად მოულოდნელად გაწყდება სწორედ იმ ისტორიული მოვლენების გამო, რის გამოც საქართველო რამდენიმე საუკუნით გადაინაცვლებს უმძიმეს ვითარებაში. არა, ეს არის დაპყრობილი სხვადასხვა დამპყრობლების მიერ და პრაქტიკულად მე-16 საუკუნემდე დგას დუმილი. მაშასადამე, რას მოასწავებს ეს წყვეტა? ეს წყვეტა მოასწავებს არა მარტო ერთიანი ქართული ლიტერატურული პარადიგმის წყვეტას, არამედ მოასწავებს იმ ორგანული კავშირის ხელოვნურ წყვეტას, რომელიც მას აქვს დასავლურ ლიტერატურულ სივრცესთან. ქართული ლიტერატურის ისტორიის ახალი ეტაპის ათვლის წერტილი მე გთავაზობთ, რომ დავიწყოთ მე-16 საუკუნიდან. თქვენ შეიძლება ეს გაგიკვირდეთ, მაგრამ მე ვეცდები ავხსნა რატომ მაინც და მაინც ამ ეპოქიდან. მე მიმაჩნია და არამარტო მე მიმაჩნია, ეს ალბათ ბევრის მიერ გაზიარებული აზრია, რომ მენტალურ კულტურული ქრონოლოგია ყოველთვის არ ემთხვევა ისტორიას. ესე იგი 1453 წელს კონსტანტინოპოლის დაცემა კარდინალურად შეცვალა ახლო აღმოსავლეთის გეოკულტურული და გეოპოლიტიკური ვითარება. სწორედ ამ პერიოდიდან აღმოჩნდება საქართველო გზა გასაყარზე თუ გზა შესაყარზე, აღმოსავლური და დასავლური სამყაროებისა და კულტურების, და ის დგება ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანების წინაშე. რა არის ეს ამოცანები? ძველი იდენტობის რეანიმირება, ანუ აღდგენა პრაქტიკულად შეუძლებელია, ხო? ანუ ქვეყანა დგას ახალი იდენტობის ძიების პრობლემის წინაშე. და აქ რასაკვირველია, დგება კითხვა, როგორ? რა გზით? და ნახოთ ახლა სადმე გვიყვანს ჩვენ ეს გზა. იწყება ქართული ლიტერატურის აღორძინება, აი ამ ურთულეს პერიოდში, ამ ერთგვარი ამბივალენტურობის სიმდგომარეობაში ქართული კულტურა და ლიტერატურა იწყებს აღდგენას, რეკონსტრუირებას, არა? ერთის მხრივ არის აღმოსავლეთი მისი კანონებით, მეორეს მხრივ დასავლეთი. უკვე დაძლეული ერთხელ გამოცდილება, რომელიც თავიდან უნდა დაიძლიოს, ხო? ანუ ეს ორი უზარმაზარი სამყარო. შედეგად რა არის? შედეგად რას ვიღებთ? შედეგად ვიღებთ იმას, რომ ქართული ლიტერატურა, აი ამ გზა შესაყარზე დგომი ქართული ლიტერატურა თანაბრად
თანაბრად მოტივირებულად, მოდით ესე ვთქვათ, ერთვება, როგორც ერთ, ისე მეორე კულტურულ ლიტერატურულ პროცესში. სახეზე არის შეყრა, აი ამ განსხვავებული კულტურული მოდელების, მაგრამ ეს არის არა მექანიკური გაერთიანება, არამედ ეს არის ძალიან სერიოზული და დაკვირვებული ჩართვა. ეს არის არა ყველაფრის მიღება, არამედ მიღება იმის არის, ის მიღება შეუძლია გენეტიკურად ქართულ კულტურასა და ლიტერატურას. ჩამოთვალოთ ავტორები, ხო? აი მეფეთა პოეზია, თეიმურაზი და არჩილი დავუშვათ. გამოუკეთოთ. სრულიად ცხადია, რომ ჩვენ აქ მაინც სახეზე გვაქვს უფრო მეტი კეთილგანწყობა აღმოსავლური ლიტერატურული სკოლისადმი. მაგრამ თუ გავიხსენებთ სუხან საბაურბელიანს, დავით გურამიშვილს, ბესიკს, რასაკვირველია აქ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ გაცილებით უფრო მეტია დასავლური ლიტერატურული კანონის ზემოქმედების ძალა. გაიხსენეთ სუხან საბას მოგზაურობის ისტორია ევროპაში. არ არის ადვილი არც ამ გზის დაძლევა, არც საზღვრის და არც პრობლემების დაძლევა. და აი ამ საოცრად შეზღუდულ პირობებში ქართული ლიტერატურა ახდენს დასავლური სააზროვნო მოდელის აღქმასა და რეფლექსირებას. სწორედ ამიტომ საფუძველს მოკლებული შეიძლება ალბათ მოგვეჩვენოს ის მტკიცება, ყოველ შემთხვევაში მე მეჩვენება საფუძველს მოკლებული ის მტკიცება, რომ დასავლური ლიტერატურული ტენდენციების აღდგენა საქართველოში უკავშირდება მე-19 საუკუნიდან ფორმირებულ რუსულ კულტურულ ლიტერატურულ გავლენებს. ამ გავლენებმა შეიძლება მოახდინა ფორსირება გარკვეული პროცესების, მაგრამ ქართული კულტურა და ქართული ლიტერატურა მანამდე უკვე გაცილებით ადრე დგას პროდასავლურ ნიადაგზე. აი ეს არის მნიშვნელოვანი დასკვნა, რომელიც ჩვენ აქედან უნდა გამოვიტანოთ. მე-19 საუკუნის 20-იანი 30-იანი წლებიდან საქართველოში საკმაოდ აქტიურდება მაგალითად რომანტიზმის ტენდენციები, შემდეგ თქვენიცით რომ ამას მოყვება რეალიზმი, გვიანი რეალიზმი, მოდერნიზმი. შეკითხვაზე დააჩქარა თუ არა რუსული კულტურული და ლიტერატურული გარემოს შემოჭრამ, აი ამ დასავლური ლიტერატურული სკოლების ჩამოყალიბება და განვითარება საქართველოში, ჩვენ უნდა უპასუხოთ დადებითად. პროცესი იყო რთული და რთულზე უფრო რთული. ქართული საზოგადოება საუკუნეების მანძილზე იყო ჩვეული დაპყრობილის სტატუს. ეს არ იყო უცხო საქართველოსთვის ტრაგიკული ისტორიული რეალობიდან გამომდინარე. აი ასეთ გაორებულ ორმაგი სტანდარტის პირობებში ქართული საზოგადოება გაიხლიჩა, ხო? ისტორიიდან ცნობილია, რომ იყო ოჯახები, სადაც სწორედ პოლიტიკური შეუთანხმებლობის ნიადაგზე მამაშვილს არ ელაპარაკება ძმა-ძმას, ხო? არის ძალიან გართულებული მდგომარეობა. საზოგადოება გახლეჩილია. არის საზოგადოების ერთი ნაწილი, რომელსაც მიაჩნია, რომ როგორ უნდა ებრძოლოს დამპყრობელს, თუ ეს არ არის სარწმუნოებრივი ბრძოლა. ვინაიდან საუკუნეების მანძილზე კოლონიზატორის წინააღმდეგ ბრძოლა ქართველებისათვის ნიშნავდა სარწმუნოების ბრძოლას, არა ბრძოლა სარწმუნოების სახელით. ახლა ეს мотиваცია დაკარგულია. მეორე ნაწილი საზოგადოებისა პირიქით თვლის, რომ ან არწმუნებს თავის თავს, რომ ეს არის ძალიან კეთილგონივრული ახალი ეპოქა და რომ ძლიერი ერთმორწმუნე ქვეყნის მეშვეობით საქართველოს აქვს ისტორიული შესაძლებლობა დაუბრუნდეს ესოდე ნანატრ დასავლურ სივრცეს სრულფასოვანი წევრის სტატუსი. და არის მხოლოდ მცირედი ჯგუფი საზოგადოებისა, რომელსაც შეგნებული აქვს ტრაგიზმი. ქართული რომანტიზმი ადრიდანვე თანაუგრძნობს ევროპული რომანტიზმისათვის ნიშანდობლივ ძირითად თემებს. მაგრამ არის ერთი რამ, რაც განასხვავებს ქართულ რომანტიზმს საერთო ევროპული რომანტიკული სივრცისაგან, ხო? და აი ეს განსხვავება ძევს სწორედ იმ
ნაციონალურ ტკივილში იმ ქართულ საკითხავში, მოდით ესე ვთქვათ, იმ პრობლემებში, რომლებსაც ქართული საზოგადოება ამ პერიოდში უპირისპირდება, კავკასიის ერთიანობის იდეა ისტორიულ წარსულს ჩაბარდა, ქართული რომანტიზმის ადრეული ტალღის წარმომადგენელი პოეტები, დასეთება თქვენიცით მიჩნეულნი არიან ალექსანდრე ჭავჭავაძე, გრიგოლ ორბელიანი, ყველაზე რუსი გენერლების მონდირში გამოწყობილნი, ისინი ებრძვიან კავკასიის მოძრაობის ლიდერებს, მერე კი ვალმუხტინი საოცრად სევდიანად დასტირიან საქართველოს ისტორიულ წარსულს. და მასში ერთი სიტყვა არ არის ყალბი. ერთი სიტყვა არ არის ყალბი. ხო? საქმე ის გახლავთ, რომ ტრაგიზმი მათი ქვეყნის მდგომარეობის თლიანად ფარავს მათ პოეზიას. მუხამბაზით გრიგოლ ორბელიანს შემოყავს აი ეს ძველი თბილისი და მასთან ერთად ის აღმოსავლური ფორმები, რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხალია და არსებობს ქართულ ლიტერატურულ ცნობიერებაში. არ არის საინტერესო ქართული რომანტიზმი? ძალიან საინტერესოა. მსგავსი შემთხვევა პრაქტიკულად არ იძებნება ევროპული რომანტიზმის წიაღში. განსაკუთრებული პათოსით და სიძლიერით გაისმის ბარათაშვილის ცნობილი ფრაზა: სახელმწიფოსას ჯულის ერთობა არარას არგებს, ოდეს თვისება ერთა მის შორის სხვადასხვაობდეს. შეიძლება ითქვას, რომ ბარათაშვილი არის ის ერთადერთი ქართველი შემოქმედი მე-19 საუკუნის პირველი ნახევრი საქართველოში, რომელიც მიაკვლევს ქართველთა თავარ პრობლემას და არა მარტო მიაკვლევს, არამედ საკუთარ პოზიციას განაცხადებს. პოეტის ფრაზა ცხადყოფს მის რწმენას, რომ კოლონიალიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ტრადიციული ხერხი სარწმუნოებრივი აღარ არის საკმარისი და საჭიროა ახალი გზების ძიება. ბარათაშვილის პოეზიაში ევროპული რომანტიზმისათვის ნიშანდობლივი აბსოლუტურად ყველა თემა არის. ყველა თემა იძებნება. იქნება ეს მითოლოგიზმი, რელიგიური სიღრმე, ინდივიდუალიზმის განცდა, ფოლკლორული არქეტიპების ძიება თუ სხვადასხვა, მაგრამ ამას ყველაფერს, ეს ყველაფერი უფრო სწორად არის განზავებული იმ განსაკუთრებულ იდეასთან ეროვნული თვითშემეცნებისა, რომელიც შეიძლება ასე მწვავე არც იყოს ევროპელი რომანტიკოსების პოეზიაში. ის ძალიან მწვავეა სწორედ ბარათაშვილის პოეზიაში. რატომ? იმიტომ, რომ ეს არის მისი ქვეყნის მთავარი პრობლემა, ხოლო ლიტერატურა ყოველთვის ყველა დროსა და ეპოქაში წარმოადგენს რეფლექსიას საზოგადოებრივ ცხოვრებაზე. და ამ შემთხვევაშიც ლიტერატურა გამონაკლისი ვერ იქნება, მით უმეტეს რომ ჩვენ საუბრობთ დიდ ლიტერატურაზე. ბარათაშვილმა უხვად შემოიტანა მსოფლიო რომანტიზმისათვის ნიშანდობლივი თემები, სტილი, ჟანრები, არა, გრძნობიარე ინტელექტი. ესეთი მშვენიერი ტერმინი მინდა მე თქვენ შემოგთავაზოთ რომანტიზმის განსამარტავად. დიახ, რომანტიკული ეპოქის ჭეშმარიტად საზღვრელი მეტაფორა არა მგრძნობიარე ინტელექტი, როდესაც სამყაროს სუბიექტური შემეცნება, მდიდარი წარმოსახვა, მგრძნობისა და აზრის სინთეზი, ეს ყველაფერი შემოდის პოეზიაში და ეს ყველაფერი ჩვენ და საამაყოდ შემოდის ბარათაშვილის პოეზიაში ძალიან ღირსეულად, არა? ერთი რამ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ და ეს იდეა ეკუთვნის ჰერდერს. კერძოდ თუ შეიძლება ციტატას წაგიკითხავთ. რომანტიზმისათვის ნიშანდობლივი საერთო ესთეტიკური საზღვრები ყოველთვის მნიშვნელოვნად კორექტირდება რეალური ისტორიული საზღვრებით, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ევროპული რომანტიზმი, ქართული რომანტიზმი, ხო? ნუ ფრანგული რომანტიზმი იქნება, ინგლისური, რუსული, ქართული, ხო? მიუხედავად რომ ეს სკოლები მოძრაობს საერთო თემების, საერთო განცდების გარშემო, მიუხედავად ამისა, არის რაღაც, რაც მათ განასხვავებს. და ჰერდერის აზრით
ეს არის ისტორიული საზღვრები, რაც უდრის ნაციონალურ საზღვრებს და მასშტაბამდე ყოველ ქვეყანაში. რომანტიზმი არის მატარებელი იმ ქვეყნის სულისკვეთების, რომელშიც ის ვითარდება. ქართულმა რომანტიზმმა ნიკოლოზ ბარათაშვილის უპირველეს ყოვლისა ბარათაშვილის დიდი დამსახურებით გამთლიანა ქართული და ევროპული კულტურული პროცესები რომანტიზმის საერთო დროშის ქვეშ. ეს არის უზარმაზარი დამსახურება ნიკოლოზ ბარათაშვილის. და მეორე, გამოკვეთა ის განსხვავებები, რომლებიც არსებობდა ნაციონალური მოდელების დონეზე. ილია ჭავჭავაძის პეტერბურგულ პერიოდს თუ თვალს გადაავლებთ, ყველაზე დიდი შთაბეჭდილება, რომელიც მან პეტერბურგში მიიღო, არის მისი ვიზიტი ეკატერინე ჭავჭავაძესთან, სადაც ის პირველად კითხულობს ბარათაშვილის ლექსებს. დავსვათ შეკითხვა. ხომ არ გამორიცხავს ქართული საზოგადოების ესოდე დაჟინებული ყურადღება ეროვნულობის, დამოუკიდებლობის იდეისადმი მის ნათესაობას მსოფლიო რეალიზმის ლიტერატურულ სკოლასთან? არავითარ შემთხვევაში არ გამორიცხავს. მეტიც, ჩვენ თამამად შეიძლება ვთქვათ, რომ ქართველი რეალისტები, თუ კი ყურადღებით წავიკითხავთ მათ ტექსტებს, იქნება ეს მხატვრული ტექსტები, პუბლიცისტიკა თუ სხვა, შესანიშნავად იცნობენ საერთაშორისო წერლობის მიღწევებს და ძალიან კარგად ჩანს აქ დიკენსის გავლენებიც, ბალზაკი იქნება ეს დაუშვათ, ტოლსტოი თუ სხვა და სხვა, ხო? და სრულიად საცნაურია ყველა ის მნიშვნელოვანი მახასიათებელი რეალიზმისა, რომელიც ევროპულ რეალიზმს ახასიათებს. კერძოდ რა, პირველ ყოვლისა ის, რომ ლიტერატურა იქცევა მნიშვნელოვანი სოციალ-პოლიტიკური მოვლენების ტრიბუნად, საიდანაც მწერლები ახმიანებენ მათი ქვეყნისათვის საჭირო როტო საკითხებს, არა? ავტორი რომანტიკული ბურუსიდან ეშვება მიწაზე და ხდება იქცევა თავისი ტექსტის ძალიან ორგანულ ნაწილად. მოდით ასე გავაკეთოთ. თუ კი ჩვენ რომანტიზმი განსაზღვრეთ როგორც გრძნობიარე ინტელექტი, რეალიზმს მივანიჭოთ ინტელექტუალური მგრძნობელობის სტატუსი, ვინაიდან ეს სწორედ ასეა. ქართულმა რეალიზმმა შექმნა სრულიად განსაკუთრებული ფრთა რეალიზმისა, მსოფლიო რეალიზმისა. განსაკუთრებულობა ამ ფრთის გომარეობს სწორედ იმ ლოკალურ პრობლემატიკაში, რომელიც ქართველმა მწერლებმა აქციეს სოფლიოს ყველა ადამიანისათვის მნიშვნელოვან პრობლემად. თუ კი სხვათაშორის მოხერხდება ამ წერლობის კარგი დამაჯერებელი კვალიფიციური თარგმნა ამ სიტყვებს, რომელსაც ახლა ჩვენ ვამბობთ, აუცილებლად ეს შედეგი ექნება, რომელსაც მე ვგულისხმობ. ვაჟებშაველა, რომელიც არის ერთგვარი შემაერთებელი ხიდი კლასიკური პერიოდის ქართულ წერლობასა და მეოცე საუკუნის და შემდგომი პერიოდის ქართულ წერლობას შორის. მე მის ციტატას შეგახსენებ, აი ესეთი სიტყვები დაწერა თავის ცნობილ სტატიაში კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი. ადამიანის ცხოვრება იმდენადვე სასარგებლო უნდა იყოს კაცობრიობისათვის, რამდენადაც სასარგებლო და გონივრულია ის სამშობლოსათვის. ვაჟებშაველამ შეძლო ეს თავისი შემოქმედებით. ეს არის მწერალი, რომელმაც შეძლო ურთულესი რამ. მან მიაკვლია ჰუმანიზმის უღრმეს შრეებს. ის გაცილებით მაღლა დადგა, ვიდრე არის სეპარატიზმი, ან ვიდრე არის ნებისმიერი სხვა ტიპის გათიშულობა, ხო? და ადამიანის მისია და ლიტერატურის მისია სწორედ აი ამ უმაღლესი ჰუმანიზმის საფეხურზე აიყვანა. ვაჟებშაველა არის უმნიშვნელოვანესი ფიგურა ქართული რეალიზმის და ზოგადად ქართული ლიტერატურის ისტორიაში. და იმის თქმა, რომ ქართული რეალიზმი არის მართლაც ძალიან
სპეციფიკური, საგანგებო, შეიძლება ითქვას უნიკალური ფრთა მსოფლიო რეალიზმისა საფუძველს მოკლებული ნამდვილად არ არის. აბა შეხედეთ, როგორ შემოდის ქართული რეალობა მათ ტექსტებში. გავიხსენოთ მათი ტექსტები, არა? გავიხსენოთ აკაკი ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანი, ანოთარა ანთქრივი, ან გავიხსენოთ აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალი, რომელიც ხვადაშორის საბჭოთა ეპოქაში არასწორად ინტერპრეტირდებოდა, ან გავიხსენოთ ვაჟა-ფშაველას ალუდა ქეთელაური, სტუმარ მასპინძელი და ნებისმიერი სხვა მისი შედევრი, შოს რომ არ წავიდეთ, არა? როგორ შემოდის ქართული მითოლოგიური და ფოლკლორული ტრადიციები, როგორ შემოდის ქართული კულტურული კოდი მის ლიტერატურაში და ეს კოდი როგორ ერწყმის რეალიზმის კანონებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. სწორედ ეს არის ამ შესანიშნავი მწერლების დამსახურება, არა მარტო ქართული, არამედ საერთაშორისო ლიტერატურული პროცესის წინაშე. ასე თუ ისე ქართული ლიტერატურა ღირსეულად შეაბიჯებს მეოცე საუკუნეში, იმ საუკუნეში, რომელიც სწორედ მოდერნიზმის ეგიდით უნდა დაიწყოს და ქართული ლიტერატურაც ძალიან აქტიურად ერთვება მოდერნისტულ ტენდენციებში. წელს საქართველოში დასრულდება თავისუფლების სამწლიანი პერიოდი. მოდით შევხედოთ ლიტერატურაზე რაზე გავლენას იქონიებს ეს ყველაფერი. 1921 წლისათვის საქართველოში ქართულ ლიტერატურაში შეიძლება ითქვას, რომ მოდერნიზმი თავისი აყვავების და განვითარების საკმაოდ საინტერესო ფაზაში იმყოფება. საქართველოში მუშაობენ ისეთი დიდი პოეტები, როგორიც არის გალაქტიონ ტაბიძე, ტიციან ტაბიძე, პაოლო იაშვილი, გიორგი ლეონიძე, კოლაუ ნადირაძე და სხვანი და სხვანი. უკვე ამ პერიოდისათვის მუშაობენ პროზის ოსტატები, ნიკოლო რთქიფანიძე, მიხეილ ჯავახიშვილი, ლეო ქიაჩელი. ქართული ლიტერატურა მხარდამხარ, შეიძლება თამამად ითქვას ასე, მიყვება საუკეთესო ევროპულ ლიტერატურულ ტრადიციას. თავისი სკოლებით, მიმდინარეობებით, ჟანრებით, პათოსით, განწყობილებით, რომელიც აი ამ ჩვენ სივრცეში ტრიალებს. და 1921 წელს საქართველოში ეს ყველაფერი დგება უზარმაზარი საშიშროების წინაშე. ამ საშიშროებას ქვია საბჭოთა დიქტატურა. თქვენ იცით, რომ ნებისმიერი დიქტატურა იდეოლოგიური კლიშეებიდან იწყება. დიქტატურა ნიშნავს იდეოლოგიურ კლიშეს. დიქტატურის ყველაზე ძიმე მხარე სწორედ ეს არის, რომ ადამიანებს შეუკვეცოს აზროვნების თავისუფლება. არა? და ახლა თქვენ შეგიძლიათ ადვილად წარმოიდგინოთ ის უზარმაზარი წინააღმდეგობა, რომელიც შეიქმნა საქართველოში უკვე ფეხმოკიდებულ და ფეხმოდგმულ მოდერნისტულ და განვითარებულ მოდერნისტულ ტრადიციებსა და ახლად ფეხადგმულ საბჭოთა იდეოლოგიას შორის. ეს იყო უმძიმესი წინააღმდეგობა, რომელსაც მოჰყვა საკმაოდ რთული, აუნაზღაურებელი შედეგები ქართული ლიტერატურისათვის. მოჰყვა არა მარტო ქართული ლიტერატურული პარადიგმის წყვეტა, არამედ ისეთი საშინელი შედეგი, რომლის რეაბილიტირებასაც ათეული წლები დაჭირდა. სულიერი დესტრუქციით აღნიშნული პოლიტიკური კურსი დაუპირისპირდა სულიერი ღირებულებების ძიებაში ყოფ ლიტერატურულ და კულტურულ ტენდენციებს. რასაკვირველია, შეჯახების შედეგი იქნებოდა ძალიან ძიმე და ასეც იყო. თქვენ იცით, რომ ინტელექტუალური საზოგადოება, მწერლების საზოგადოება საბჭოთა ხელისუფლებამ ძალიან მარტივად გაყო ჩვენებად და სხვებად, ხო? სხვაგვარად მოაზროვნე მწერლები განწირულნი იყვნენ. ისინი იყვნენ მარგინალები, რომელთა ტექსტები ან არ იბეჭდებოდა, ან იბეჭდებოდა დამახინჯებული, ხოლო თუ მწერალი გაბედავდა და აღუდგებოდა წინ რაიმე ტიპის უსამართლობას, ის ამთავრებდა ან ემიგრაციაში, ან
ჯურღმულებში ციხის, ანაც თვითმკვლელობით. სამივე ეს ფორმა სრულიად იდენტურია. არ არის განსხვავება. სამივე ეს ფორმა არის გაწირვა ადამიანის. მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ეპოქა არა მხოლოდ დამახინჯებული ტექსტების და არა მხოლოდ სასიკვდილოდ განწირული ადამიანების, არამედ რაც კიდევ არანაკლებ ტრაგიკულია, არ შემდგარი გენიალური ნაწარმოებების ეპოქა, არ შემდგარი ტექსტების ეპოქა, იმ ტექსტებისა, რომელსაც ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ დაწერდნენ მიხეილ ჯავახიშვილი, პაოლო იაშვილი, ტიციან ტაბიძე, მაგრამ ეს არ შედგა. არ შედგა, ვინაიდან ასეთი იყო ისტორიის განაჩენი. და რა დარჩა? საბჭოთა სოციალისტური რეალიზმი, პროლეტარული ლიტერატურა. 50-იანი წლებიდან აი ეს რკინის ფარდა იწევს ცოტა მაღლა და თუნდაც ცირედი ჭუჭრუტანიდან, მაგრამ მაინც შესაძლებელი ხდება იმ ევროპული ტენდენციების დანახვა, რომლითაც არსებობს იმ დროის ევროპული ლიტერატურა. რას ვიღებთ შედეგად? შედეგად ვიღებთ ნეორეალიზმის ტალღას და შეიძლება აქ დავასახელოთ გურამრჩეულიშვილი, ერლო მახვლედიანი, ხო? ვიღებთ სუბიექტივისტურ ლიტერატურას ეგზისტენციალური აქცენტებით, და აქ რასაკვირველია შემოდის ოთარჭილაძის, ოთარჩხეიძის, მოგვიანებით ცოტა ჯემალ ქარჩხაძის, ანაკალან პროზა, ანაკალანდაძის პოეზია, გურამდო ჩანაშვილის პროზა და სხვადასხვა, მე მეშინია ვინმე შეშობ არ გამომრჩეს, არა? ეს საკმაოდ სოლიდური თაობა ქართველი მწერლების, რომლებიც გასაოცარ შედეგებს აღწევენ. ათიანი წლებისათვის, როგორც კი საბჭოთა ხელისუფლებამ იგრძნო, რომ თავისუფლების თუნდაც პატარა სიომ ცოტა ზედმეტად ამოძრავა ქართული და არა მარტო ქართული ინტელექტუალური საზოგადოება, 70-იან წლებში რკინის ფარდა კვლავ დაეშვა. თქვენ იცით, რომ ამ ხანას უწოდებენ უძრაობის ხანას, მაგრამ აღმოჩნდა ერთი რამ, რომ ყინული იყო დაძრული და მისი შეჩერება უკვე პრაქტიკულად იყო შეუძლებელი ნებისმიერი იდეოლოგიური მანქანისათვის. არ შეიძლება აქვე არ გავიხსენო ბატონი გურამ გეგეშიძე, ან შესანიშნავი ქართველი მწერლები რევაზინანიშვილი, რეზო ჭეიშვილი, ცოტა მოგვიანებით მუგზარშა ტაიძე და სხვანი. ისინი ერთვებიან უკვე იმდენად ორგანულად იმ პროცესებში, რომლებიც განსხვავდება საბჭოური აზროვნების მოდელისაგან, რომ უკვე ძალიან რთულია ამ ინტელექტუალური ძვრის, ამ ინტელექტუალური პროცესის შეჩერება. მათ შემოაქვს საოცრად საინტერესო თემები, არა? ეს არის სულიერი ღირებულებების დევალვაცია, ხო? ფუჭი მიზნებით და იდეებით ნაკვები საზოგადოების ზნეობრივი ღირებულებების არარსებობა, ტრაგიზმი აი იმ რეალობის, რომელშიც ისინი არსებობენ და სხვადასხვა. ეს თემები, რომლებიც მე ჩამოვთვალე, აწუხებს 60-იანი და 70-იანი წლების მსოფლიო ლიტერატურულ სივრცეს. მაგრამ ქართველი მწერლები აქაც იჩენენ ორიგინალობას. ცდილობენ, რომ აი ეს მსოფლიო თემები სიღრმისეულად გადაკვეთონ ლოკალურ პრობლემებთან. როგორიც არის თვითრეპრეზენტაციული თავისუფლებისკენ სწრაფვა, იდეოლოგიური კლიშეებისაგან თავის დაღწევის ინტელექტუალური გზების ძიება, ბრძოლა ნაციონალური იდენტობისათვის. ეს ყველაფერი უზარმაზარი ნარატივების სახით შემოდის, როგორც ჭილაძის, ქარჩხაძის, ჩხეიძის, გეგეშიძის და აი ამ უაღრესად მნიშვნელოვანი ქართველი საზოგადოებისათვის წერლების შემოქმედებაში. 90-იანი წლებიდან ქართული ლიტერატურა, რომელიც უპირატესად პოსტმოდერნისტულ გრძნობელობაში გადაინაცვლებს, უკვე განსხვავებულ ურთიერთობას ამყარებს საერთაშორისო ლიტერატურულ სივრცესთან, მაგრამ ეს უკვე სხვა ლექციის თემაა.
მაინტერესებს, რა მდგომარეობაშია დღეს ქართული ლიტერატურა და შეუძლია თუ არა დაამჩნიოს მან საკუთარი ღირსეული კვარი დღევანდელ მსოფლიო ლიტერატურას. ძალიან დიდი მადლობა. მე ეს მონაკვეთი დღეს არ განმიხილავს, ვინაიდან როგორც მოგახსენეთ, საუბრობდი საბჭოთა ეპოქის დასასრულამდე. 90-იანი წლებიდან ქართული ლიტერატურა უკვე სხვა კურსითა და გეზით ვითარდება და სხვაგვარადაც ერთვება. მოგეხსენებათ, საბჭოთის დაშლის ერთ-ერთი მთავარი შედეგი იყო საზღვრების გახსნა, ხო? დღეს ჩვენ ცხოვრობთ სწორედ აი ამ გახსნილი საზღვრების ეპოქაში და აი ამ ეპოქაში კიდევ უფრო რთულდება, არ მარტივდება ლიტერატურის მისია. იმიტომ რომ გახსნილი საზღვრების ეპოქაში რთულდება საკუთარი ნაციონალური, ასე ვთქვათ, მახასიათებლების შენარჩუნება და დაცვა. სწორედ იმის შენარჩუნება და დაცვა, რითაც არის ღირებული ქართული მწერლობა დანარჩენი მსოფლიოსათვის, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ქართული ლიტერატურა ცდილობს აი ამ ბალანსის დაცვას და ეს მცდელობა არ შეიძლება რომ დასრულდეს, ვინაიდან არ შეიძლება იმის დავიწყება, რომ ქართული ლიტერატურა როგორც ასეთი საინტერესო შეიძლება იყოს მხოლოდ მაშინ, როცა მას შეუძლია ქართული რეალობის აფეთქება, მოდით ესეც ვთქვათ, მსოფლიო კითხვის წინაშე. რაც ხათაშორის ფამუკმა გააკეთა, ფამუკმა გახსნა თურქული სამყარო, მსოფლიო კითხვის თვალწინ, ხო? ფამუკს ყველა კითხულობს. დღეს ყველა მიცი სტამბულის ყველა მოსახვევი, ყველა ქუჩა, თითეული ლამის სახლის ნომერი. რატომ? იმიტომ რომ ასე შესანიშნავად სტამბულზე წერს ფამუკი. ვიცით, რომ ვეფხისტყაოსანმა მოახდინა გარკვეული გავლენა მსოფლიო ლიტერატურულ პროცესზე. და მაინტერესებს, აი დან ვაჟა-ფშაველა მაგალითად, ვაჟა-ფშაველამ თუ მოახდინა იგივე ფორმით გავლენა სხვა ქვეყნის ლიტერატურაზე. იმისათვის, რომ ამ შეკითხვას გავცეთ პასუხი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას გულისხმობთ გავლენის ქვეშ. ეს არის თავი. ცნება გავლენა. თქვენ არ უნდა წარმოიდგინოთ, რომ გავლენა ეს არის რაღაცა პირდაპირი გადატანა ერთი მოცემულობის მეორე მოცემულობაზე. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფორმას გავლენისა ქვია ანალოგიები კონტაქტის გარეშე. ეს არის სწორედ გავლენის ის შინაგანი განცდა, რომელსაც ქმნის საერთო კულტურული ტენდენციები და გარემო. თუ დაფიქრებულ ხართ იმაზე, რომ რომანტიკოსი პოეტები ყველანი თითქმის ძალიან ახალგაზრდები კვდებიან, ხო? მათი ცხოვრება პრაქტიკულად 26 წლის კვდება ჯონ კიცი, 26 წლის კვდება თუ არ ვცდები ლერმონტოვი, 27-ის ბარათაშვილი, 27-ის პუშკინი, 27-ის პერსი ბუშიშელი, 29, ნუ ძალიან ახლოს დგას ეს ყველაფერი. და ეს ძალიან საინტერესო ამბავია, ხა რო დაუკვირდეთ, ხო? რატომ ხდება ასეთი რამე? ასეთი რამე ხდება არა იმიტომ, რომ ვიღაცის სიცოცხლეზეა დამოკიდებული, ან და იმიტომ, რომ აქ რაღაცა მისტიკური კავშირები უნდა ვეძებოთ. ამისთვის არსებობს შესანიშნავი თეორია. ამას ქვია შემდეგი რამ: კულტურული პროცესის კულტურულ-ანთროპოლოგიური შედეგი. როდესაც ხდება აი ამ გავლენის სფეროში საერთო კანონზომიერების შემუშავება. კულტურული გავლენა, ეს არის სულ სხვა ტიპის ზემოქმედება, როდესაც ხდება ანალოგიები კონტაქტების გარეშე და აი ამ ანალოგიურ ზონაში ჩვენ ვაკვირდებით ანალოგიურ პროცესებს, რომლებიც ურთიერთ გამომდინარე არიან. ამ პროცესების შეფასება, როგორც კანონი, ხდება გარკვეული დროითი ინტერვალის შემდეგ. მაგრამ ერთი გულისწყვეტა არ შემიძლია, მე რო ახლა აქ არ ვთქვა აი ამ კითხვასთან დაკავშირებით. გაცილებით მეტი იქნება. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. ქართული ლიტერატურის
როლიც, მნიშვნელობაცა და გავლენაც მსოფლიო ლიტერატურულ სივრცეში, რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს ამ ლიტერატურის კვალიფიციური თარგმანის საკითხი. ეს ლიტერატურა უნდა ითარგმნოს და კიდევ ერთხელ ითარგმნოს. სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ დავინახოთ მისი ადგილი იმ სივრცეში და სხვამ დაინახოს მისი მნიშვნელობა თავისი კულტურისა და ლიტერატურისათვის.